დაუბრუნდით ვაგრძელებთ გადაცემას და ახლა უნდა მიმოვიხილოთ ის თუ როგორ იასპარეზეს უმცროსმა ბორჯღალოსნებმა სადებიუტოდ 6 ერის ფესტივალზე. კი ბატონო, აუცილებლად კიდევ ერთი წარმატებული სპორტის სახეობა ქართველებისთვის და სახეობა, რომელსაც ძალიან დიდი სიხარული მოაქვს და ბედნიერება საქართველოსთვის სადებიუტო 18 წლამდელთა 6 ერის ფესტივალმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ უმცროსი ბორჟღალოსნების სახით 6-მა ერმა ღირსეული მონაწილე შეიძინა იტალიაში პარმაში გამართულ ფესტივალზე. ზურაბ ამონაშვილის მორაგბეებმა 3 თამაში ჩაატარეს, ფრანგი თანატოლები დაამარცხეს შოტლანდიასთან და ინგლისთან, მოგებამდე კი სულ ცოტა დააკლდათ. მიუხედავად ამისა, ამ თამაშებმა გვიჩვენა, რომ ქართველებს ნებისმიერ გუნდთან შეუძლიათ თამაში და მათ მთელ მსოფლიოს დაანახეს, რომ ქართულ რაგბს ძალიან დიდი მომავალი აქვს და ის ყველა დონის ტურნირზე იმსახურებს თამაშს. ჩვენი სტუმრები არიან რაგბის კავშირის სანაკრებო მენეჯერი ია ხურცილავა და გიგი სირბილაძე, 18 წლამდე ნაკრების ვიცე-კაპიტანი. მადლობა განაცემაში მონაწილეობისთვის. ია, პირველი კითხვი თქვენთან გადმოვალ და აუცილებლად კითხავთ ზოგადად ამ ტურნირში ქართველების მონაწილეობის მნიშვნელობის შესახებ, იმიტომ რომ ამ ბიჭებისთვის მსგავსი გამოწვევა ალბათ ერთ-ერთი უმთავრესი იქნება და ყოველთვის დასამახსოვრებელი კარიერის მანძილზე. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ მოწვევისთვის და მოკლედ შევეცდები აგიღწეროთ მოვლენები, როგორ ვითარდებოდა. დიდი ხანია ჩვენ ვიხრწვით 6 ერის კარის გაღებისკენ და წარმოიდგინეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პირველი ნაბიჯი, რომელიც 18 წლამდე ნაკრებს ხვდა წილად და მიიღო მონაწილეობა პირველად ამ დონის ფესტივალში. ამ ასაკში ფესტივალი ქვია 6 ერის თამაშებს. მაგრამ დამერწმუნეთ, არაფრით ჩამოვარდება დიდი გრანდების სანახაობრივად, არაფრით ჩამოვარდება გრანდების თამაშს. ხაზი მინდა გაუსვა, რომ წარმოიდგინეთ, ეს 6 ერის გუნდი ერთმანეთში მთელი წლის განმავლობაში ხვდებიან, ესპარინგებიან, მუდმივად გადაკვეთაში არიან. ჩვენ ბიჭუნებს კიდევ პირველად მიეცათ ესეთი შანსი და ემოციურად წარმოიდგინეთ, რამდენად დატვირთული იქნებოდა მათი გასვლა მოედანზე და როგორი მნიშვნელოვანი იყო ამათთვის ეს თამაშები. ეხლა შეუძლია გიგის აღწეროს ეს ემოციები, როგორ აბა ემოციებზე და რა თავარია. სამი უდიდესი ნაკრები იყო ქვეყნების კუთხით და თქვენთვის რა იყო განსაკუთრებით პირველი თამაში, იმიტომ რომ პირველი თამაში ყოველთვის არის ყველაზე მძიმე. პირველი თამაში ძალიან დაძაბული იყო, ანუ პირველად ვიყავით ესეთ ჩემპიონატზე, დიდ ჩემპიონატზე, ცოტა ნერვიულობაც იყო და იამრაც თქვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ჩემპიონატი განვითარებისთვის. აი, ამ სამმა თამაშმა ძალიან დიდი პროგრესი მოგცა. წარმოვიდგენია ჩემპიონატზე, ანუ ესე მათ რო ვიყოთ, ძალიან დიდი პროგრესი გვექნება. და გიგის მინდა ასევე კიდევ კითხო, აი, როდესაც უკვე დაასრულებ ასაკობრივ ნაკრებში თამაშ და უკვე უფროსებში გადაინაცვლებ, ასე ვთქვათ, რამდენად როგორი მოლოდინი გაქვს უკვე იმ პერიოდისთვის იქნებ მართლაც ვიყოთ 6 ერში და იმ მოთამაშებს დაუპირისპირდეთ, რომლებსაც ახლა ეთამაშებოდი, ვინაიდან ესე რომ გაიზრდებიან, უკვე გადავლენ თავიანთ ისეთ ნაკრებებში, რომლებიც ისედაც ნუ მონაწილეობენ ამ 6 ერში. იმედია ვიქნებით 6 ერში რა, მოხდებით. ძალიან კარგი იქნება ამ სხვა. ფაქტია, თქვენ მინდა გკითხოთ, რამდენადაც ვიცით, თქვენ ასევე ხართ მენეჯერი ქალთა ნაკრების. რა წარმატებებია ამ თვალსაზრისით, რომ გითხრათ? კი ბატონო, მე მაბარია 7 ქალთა ნაკრების მენეჯერობაც და ახლა ასე რომ ვთქვათ, 7 ქალთა ნაკრები ასპარეზობს ევროპის ჩემპიონატზე, ჯერჯერობით მხოლოდ ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობთ. და სხვათა შორის შექმნის დღიდან გავიწყეთ მესამე დივიზიონისთან და ნელ-ნელა მივიწევთ წინ. ყველაზე დიდი წარმატება გვქონდა შარშან, როცა საპრიზო ადგილი დავიკავეთ, მესამე ადგილიდან მეორე დივიზიონის მესამე ადგილი და წელს ვემზადებით და გეგმაში არის, რომ ავიწიოთ პირველ დივიზიონში და უკვე ისეთ გრანდებს დაუპირისპირდეთ, როგორც ბიჭები ინგლისი, საფრანგეთი, შოტლანდია და ასე შემდეგ. დიდი წარმატება უნდა ვუსურვოთ ქალ მორაგბეებს. დიდი მადლობა.
ბევრს ნიშნავს ძალიან მათი გამოჩენაც, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ასპარესზე. რა თქმა უნდა, და ეხა არის პროგრამა, ასე ვთქვათ, რომ 15 ქალანაკრებს გავაკეთოთ და ვიასპარეზეთ ასევე ევროპის ჩემპიონატზე და რა ვიცი, გოგონებს ურჩევდი მოვიდნენ რაგბზე, სამ სპორტით არის დაინტერესებული. საინტერესო ახალობა იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ვაშთა ნაკრებებში, ეროვნულშიც, ასაკობრივებშიც იქაც წარმატება გვექნება, იმიტომ რომ თქვენგან შეჩეული ვართ ამ წარმატებას და თქვენ განსაკუთრებით მომავალთაობას არ აქვს უფლება თამაშად დაციოთ, პირიქით უნდა აციოთ და აციოთ, ზემოდან თუ ფრანგებს მოუგეთ, უნდა მოვიდეს დრო, როცა შოტლანდიასაც და ინგლისსაც დააყოლებთ, მერე ზემოდან სხვანაირად არ გამოიწია. რაც მეტი იქნება ამ გავსი საერთაშორისო თამაშები და დიდ გუნდებთან შეხვედრის შანსი, რა თქმა უნდა, უფრო დაიხვეწება და შესაძლებელიც გახდება მარტივად მათ დამარცხება. აუცილებლად, აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ამათვის სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი და თქვენ უნდა გამოიყენოთ თქვენი შანსი ყველგან. იმიტომ სხვანაირად თქვენ გასაკეთებელ საქმეს სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს. ამიტომ გადით და დავამტკიცეთ, რაც ძალიან აღები იყვნენ სხვათაშორის, მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ უფრო ნერვიულობდით სამწვრთნელო შტაბი, ასე ვთქვათ, ვიდრე ესენი საფრანგეთთან თამაშის წინ. და როცა ხედავ, რომ ინგლისს უგებს 60 ქულით საფრანგეთის ნაკრები, ირლანდიას 40 ქულით, მე რა შესაბამისად გიპყრობს ეს განცდა, რომ ჩვენ რას ვიზამენ. ხო. მაგრამ ძალიან ლაღად გავიდნენ, ძალიან დარწმუნებულები თავიანთ თავში და მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ. კარგი, მე მინდა წარმატება გისურვოთ მთელი გულით, იმიტომ რომ თქვენი წარმატება ნებისმიერი ქართველის წარმატება, ერის წარმატებაა და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ თქვენგან სულ გამარჯვებებს ველით. მე უბრალოდ მინდა მაყურებელს შეგახსენოთ, რომ სპორტის რუბრიკას ხუჩაბათოვი წარმოგიდგენთ კომპანია აუზი 35 პროფესიონალი გუნდი თქვენი ჯანმრთელობისთვის იყავით აქტიური აუზი 35-თან ერთად. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და ვინაიდან აპრილი არის წიგნის კითხვის საერთაშორისო თვე, ჩვენ გვერდებით კამპანიას აჩვენეთ წიგნი და უნდა გადმოგცეთ აუცილებლად ქაბატონია თქვენ შოთა იეთაშვილის წიგნი დამწყები და აგერ დიდი შენ თეონა დოლეჯაშვილის ჩიტი არ გამოფრინდება ეს თქვენ ფეგან სამახსოვროდ ამ კამპანიის ფარგლებში. მადლობა თქვენი მობრძანებისთვის.